გამარჯობა. ჩემი პატარა ისტორია მინდა მოყვე. Ანუ ეხლაც სამჯერად ხედავ სასამართლოში ვარ, სასამართლოს ველოდების შენობას დამკავარ. Მიუხედავად ყოველისა, ჩემი მოგონება ისიც ჩემი წარსული ისტორია, რომ ამის გულისთვის გავყიდე თბილისის სახელი, გადავიხადე საპროცესო. Მომცეს შემდეგ, შემდგომ ამისა 11 წელი მომსაჯეს ისევ მარი ხომანაზე. ეს რომელ წელს ხდება? პირველად 2005-ში სახელი გავყიდე, რა თქმა უნდა, მაშინ ეპრესიები იყო და ბევრი იყო შემდგომარეობაში და აღარც უნებულობდი იმდენად ბევრი ადამიანი შეხვდა ჩემზე უარეს დროში, რომ სახლი კი არა საერთოდ ყველაფერი რომ გავაკეთე და სიცოცხლეს ძალიან ბევრმა დაკარგა ციხეზე აი ამის გულისთვის. მინახავს 70 წლის ხალხი, რომელსაც 11 წელი გაყიდება ჰქონდა თბილისში. Marihuanis მოყვარების გამო სოფელში ერთი ძირი marihuanis კულტივირების ანუ ფათესვის გამო სოფელში დაღლილმა კაცმა რომ მოწიოს შრომის შემდეგ ანუ მინახავს ესეც და ციხეზე რო გარდაცვლილან ანუ სიბერე ჩამწარებული ადამიანები მინახავს და ცხოვრება დანგრეული ახალგაზრდა ზაფხული უამრავი ადამიანი ერთ-ერთი ასეთი ვარ მე ნუ თამინა თავში შედება გამომდეს მოთეს ალბით და ჩემი ჯერჯერობით ნორმალურად ვარ მაგრამ შემდეგ ანუ შემდგომ არის რომ მოვიხადე კიდევ 6 წელი ბოლოს 11 წელი მომცეს ანუ ორ სიგარეტ მარიხვანაზე ანუ არ ვიცი ზუსტად რამდენი იყო ძალიან ცოტა მცირე ოდენობაზე უბრალოდ განმეორებითზე 7-დან 14-მდე მუხლია უკვე მეორეთ რომ ვიჯერე რამდენი ხანია ციხეში ჩვენობაში 6 წელი გამომივიდა უკვე სხვადასხვა პატიმრობები რო ჩათვალა და აბსოლუტურად ყველა მარიხვანაზე ანუ მოხმარებელი ვარ რა სხვა და მოხმარებელი ვარ ძალიან იშვიათი ბავშვობაში ეწეოდი ხა ეხლა ვთ შემი თოში ერთი და ისიც ჩემი შემოქმედების უშვიდება ანუ რამდენიმე წიგნის ავტორი ვარ და ჭირდება წერის დროსაც მეხმარება და ნუ ყველა ვიცით რაც არის ხა ეს და საჭიროა რა ხელოვანი ადამიანებისთვის არსებობს კატეგორია ადამიანების რომელსაც ჭირდებათ ეს მაგრამ მართლა ჭირდებათ ანუ რაღაც რო შექმნა მაგისთვის ჭირდება ხაც აზიის თემაზე წერწე X და ესეთ გამოვარებას ჩამოდის ან სერიოზულ პროექტებზე მუშაობდი და რაშიდაც კონკრეტულად ჭირდებოდა კონკრეტულად მარიხვანა რომ წარმომედგინა ის აზიის თემაზეში არც ნაკოფი ვარ არაფერი და ამ ხელა დონის X რომელიც შეიძლება საქართველოს და იმ არაბეთის ერთ-ერთი ქვეყნის ურთიერთობებზეც იმოქმედოს იმდენად სერიოზული პროექტია გეგმაში ესეა და იდეაში და ანუ და ესენი მოდიან და წამოდი მოსი როგორია და ეხაც ველოდები ციხეს ინგრევენ ცხოვრებას კი ანუ ორი თვეც არ მოჩერებენ გარეთ მე მხდებიან სახთან რა თქმა უნდა სიაში ვარ მოხმარებლების არა მხოლოდ მე ნუ ჩემზე არ არის ხა ნუ შეიძლება მე წიგნის ავტორი ვარ და ნუ ერთ-ერთი ადამიანი ხარ ვინც ამ ნარკოპოლიტიკის ხარ მოხმარებლებზეც ასია მე ანუ მანამდე ვინც შემჩნეული ამაში იმის მაგივრად რომ ან თავი დაგანებონ ბოლო ან შეგეშონო შენთვის იყო ანუ არაფერს არ თქვა საქართველოს ჩემზე 6 წელს განმავლობაში რაც განხორციელდებოდა ყველამ კარგად უცით ანუ რა პირობებში ვიყავით არა მხოლოდ მე და არა ადამიანურ მოპყრობაზე ვიყავით და არაფერი არ მომიხოვია საქართველოსთვის არც ხელისეწყობა გამოვიდი წიგნი დავწერე რაღაც ვთქვით რომ ჩემთვის ვიცხოვრო ანუ და ერთ-ერთი მომცენ იმის საშუალება რომ ჩემთვის ვიჯდებ წერო და ანუ ხელი არ შემიშალონ ამაში ანუ რაღაც რო შევქნა აი ამაში არ შემიშალონ ხელი და გასაქცევად არ მქონდეს საქმე ეს მინდა ერთადერთი აი ამას ვიტყო და ამის საშუალებას არ მოქვს ანუ სახლიდან გამოდივარ თუ არა პადიესთან ხდებიან სადარბაზოსთან უცხო არავინ რა თქმა უნდა ის განყოფილება იმიტომ რომ ვარ მომხარებლების სიაში და ეს გრძელდება ეს წლებია და როგორ ფიქრობ ეს სადამსჯელო სიტუაციები თუ მოქმედებს მომხმარებლებზე რომ შეწყვიტონ მათ თავიანთი მომხმარებლებს 11 წელი მქონდა 7-დან 14-მდე მუსლიმ მქონდა გამოვედი და სახლი გავყიდე ან მაგრამ მაინც ვეწევი სახლი დაკარგე თბილისში როგორც ვთქვი მაგრამ მოს სახლი გავყიდე უკვე და გადაუხადე სახელმწიფოს მაგრამ არ აღმოჩნდა საკმარისი რატომ რაც არც ისლემი აღმოჩნდა საკმარისი სახელმწიფო გეხმარება რამეში ან სამსახურში ან ხელფასში არც ვითხო არ მინდა არაფერი ამათი არ მინდა მე თვითონ გავაკეთებ ყველაფერს თიგნის მე თვითონ გავაკეთე და მარტო გზარცვავენ ხო მარტო გზარცვავენ გზარცვაც აღარქვიანს კანონიერი კაცობა დაორთი მე წყალში კანონიერი ქურდობა და პირადი ცხოვრებას დაგინგრიეს როგორც ვთქვი შენ ისტორია შვილიც დავკარგე ამის გამო შარშან არა და ნუ მე არ ვიცოდი ფეგუნე თუ იყო საცოლე უბრალოდ ერთ ორ კვირაში ვაპირებდით დაქორწინება სახალხოს და ჩემს დაბადების დღეზე დამოკავეს არ ვიცი შეგნებულად გააკეთეს თუ რა მოხდა არ ვიცი მაგრამ ჩემს დაბადების დღეზე მოხდა ჩემი დაკავება და ორ კვირაში იყო ახალი წელი და ახალწელს უნდა დაქორწინებულიყავით აღმოჩნდა საცოლე ფემძიმედ იყო მეკიდან კავშირი არ არის ეგ სარკეთემა კიდე ის ეხა შექმნილი ძველი ფაშისტური სისტემა ისე მოქმედებს ანუ სემმა შეიძლება თავში იმენად აღარ გიტყავენ და ფეხებით აღარ ყიდებენ მაგრამ კანონები არის რაც მთავარი ანუ სისტემა არის
სვიდანია არ გაქვს ანუ შეხოდრის ადგილი. ტელეფონი ძალიან შეძრული გაქვს და ვერ უკავშირდები ზოგადად და მარტო და სამინგრევო აქედან გამომდინარე ოჯახი, ჩემი ოჯახი სამინგრევო შეიძლება არ იყოს შექმნილი. მარტო დღეს ჩვენ ქვეყანაში ბავშვის გაზრდა ძალიან რთულია. ხო ანუ რთულია ხო ხდები თქვა და ადამიანი მარტო შეება იქიდან შენ კავშირი არ გაქვს, არ უშვებენ მოვიდა არ შემოუშვეს ანუ ყავის ისეთი არ უშვებენ და ეგ სისტემა არის უბრალოდ ეგ საციხები თქო საერთოდ ხო თემა ნუ ავაღიარებ გამოსწორდა ბევრი რამე ცეკას მომიწერ გამოსწორდა რაღაცეები გამოსწორდა მაგრამ ეს მადლობა როგორც თქო მაგაზე რომ მადლობა თავში აღარ გიყავთ თქო ანუ ცეკულია ამაზე მადლობა არ არის საკმაოდ მაგრამ თავი თემა ეს რაც არის ეხლაც ველოდები ისევ პატიმრობას ველოდები ჩემი ადრით რა სხვას რას უნდა ველოდე რის გამო აა მოხდა ამ შემთხვევაში ეხლა საერთოდ ისეთი ისტორია იყო ანუ მე მოვტყუდი ამაში რა თქმა უნდა 5 საათი გავძელი არ შარდაული როგორც ხდება ხოლმე ფსიქოლოგიური ზეწოლა გავიარე ფსიქოლოგიური რაღაც დამკრებები რაღაც გავიარე და ნუ ბოლოს მაინც მომატყუეს რომ როგორც წიგნის ავტორს როგორც ხელოვანს რაღაცა ნუ გაგიკეთებთ ადმინისტრაციულ იმაზე რომ ეს ფაქტი ჩაგეთვლება ანუ არ აღვზრავთ ადმინისტრაციულ დევნას არ აღვზრავთ ანუ ადმინისტრაციულსაც არ აღვზრავთ და არ დაგაჯერებთ ხო ეს ყოფილა ხო და არც დაგაჯერებთ რა თქმა უნდა და საერთოდ გაგრძელებთ ხო ანუ მაგრამ მოხდა ისე რომ მოგატყუეს ან მეც ჩემ თავზე რაღაც დიდი წარმოდგენა მქონდა შეიძლება და ვიფიქრებოდი აი ქაძერის პირდაპირ რაღაც რამდენიმე წიგნის ავტორის რაღაც და არა დააქვს მაგის უფლება, ანუ საზოგადოდ მე ვიცი რომ აქ თანამშრომლობის არის და ანუ შეუძლია თუ არა ძან ადმინისტრაციულზე ერთჯერადად. და ეგ ვიფიქრე და მეც ადმინისტრაციულზე. მაგრამ ჩვენ სახელმწიფოს მე მგონი ბიუჯეტი შევსება უფრო ჭირდება და ამას ახერხებს ადამიანების ადამიანების უბედურების ხარჯზე ახერხებს. უბედურების და ეს ხელისუფლება ჩვენ პირადად ჩემი და ჩვენი უბედურების ხარჯზე მოვიდა და იმ უსამართლობის გამო რაც ხდებოდა და ახლა იგივე გზენდება, ანუ კიდევ გავიმეორებ, რომ მადლობას ვერ ვიტყვი, რომ თავში არ ვიტყვენ და თავს არ გვაძრობენ, თავს ხვანაირად გვაძრობენ. ახლა ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს ადამიანისთვის, როგორ მოკლავი არ აქვს ესული თუ რო ცივილური გამოსავალს რაში ხედავთ? გამოსავალს ხედავ ადამიანების თანამშრომლობაში, სოლიდარობაში, ამ თემაზე მეტი ყურადღების დათმობაში, მთლიანად ზოგადად სისტემის შესვლაში, მაგრამ ამაში საზოგადოებამ უნდა მიიღოს გადამწყვეტი როლი, იმიტომ რომ საზოგადოებისგან ელოდება თვითონ თავობაც და პარლამენტიც, მე თვითონ ვიყავი რამდენიმე მიცი რომ შიმშილობას აპირებთ ამ დღეებში და ამაზე რას გქონდა? იმედია ეხლა თუ ანუ ეხლა თუ არ დამაკავეს აუცილებლად დავაგზავნებ და მე ვფიქრობ რადიკალური მეთოდებია საჭირო და არა იმის ხვეწნა რომ მოდი იქნებ სასამართლოს ნებართვით შეგვამოწმო ჩემზე ყოველთვის მიცევს სასამართლო ნებართვას იმიტომ რომ აქვს საფუძველი რომ ადრე ბევრჯერ მომიხმარია მარიხუანა და ეთქვის პოლიციელი რომ აი ესა და ეს ადამიანი ამით არაფერი არ შეიცვლება ანუ არაფერი არ იცვლება ამით ჩემთვის არ იცვლება და ასეთი ბევრი ადამიანისთვის ისეთი ადამიანისთვის რომელიც შესაძაც არ მოიქცეს იმისთვის რა აზრია შეემოწმებენ თუ არა მიზეს ყოველთვის ხო ანუ სხვა რაღაცეებზია აქცენტები და მე ვფიქრობ მე დავესწარი ამ სკოლას და მივხვდი რომ რეალური ცვლილებები არ საპირებენ ანუ არის ეგენა რა და ერთადერთი გამოსავალია არის დეკრიმინალიზაცია და მერე ლეგალიზაცია კი დეკრიმინალიზაცია პირველ რიგში და ესიც კარგი ფორმით თორე დეკრიმინალიზაცია შეიძლება ისეთი ფორმით მიიღო რომ ციხეებში მოს ადამიანს ანუ იმდენი შეზღუდვა შეიძლება დაგიწესონ და მე არ ვფიქრობ რომ ესე უნდა იყოს აი რატომ უნდა დაახრჩო ადამიანი არ მისის მაგრამ ციხეს მაინც ჯობია რა ციხეს მაინც ჯობია რომ პირველში დეკრიმინალიზაცია მაინც იყოს ანუ ციხემდე რო არ მივდიოდეთ რა ანუ ეხლაც პირველივე ჯარიმაზე ციხე მომხრება პირველი ჯარი შეწყდეს დევნა ადამიანების დევნა და ციხეში დალპობა და ქუჩის ნარკოპოლიტიკა პირველ შემთხვევაში ნარკოპოლიტიკა არ არის ეს არის ადამიანის კანონიერი ყაჩაღობა პირდაპირ ამბობ კანონიერი ქურდობის ინსტიტუტი არსებობს და ადრე აღარ არსებობს ჩემს ნახვავთ ის აღარ არსებობს დენად და არსებობს მხოლოდ ან ციხეებზე ან ისეთ ან ევროპაში და ჩვენთან არ არსებობს მაგრამ არსებობს კანონიერი ყაჩაღობა ანუ კანონიერის ფარგლებში ხდება დავამთავროთ. კანონის ფარგლებში ხდება ეს ყველაფერი და ძალიან ცუდი წუხვა რამაზე და უცდები რამ შეიცავს. კარგი, დიდი მადლობა, კოტე, წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. პირად და აი ხარეთ დიდი მადლობა. კარგად.